დედაჩემი წუხს, როცა გარეთ არის ქარი, როცა გარეთ ვარ მეც, ზურგით ქარს დავატარებ. დილა მშვიდობისა ჩემო მეგობრებო. როგორ ახართ? როგორც ხედავთ, ბევრად უფრო უსაფრთხო ტრანსპორტით ვარ დღეს, რომელსაც იმედი არაფერი გაძვრება. ოპ! ყველაზე გენიალური კაცი. მიუსაფარ ძაღლებთან მფარველი, კუდუნსიო. შეიძლება გვარათაა კუდუნსიო, მელა კუდუნა კუდუნსიო, ჩემი ძმაკაცი. სხვათა შორის მელა კუდუნა მე მითხრა, წეღან ვლაპარაკობდით, რომ გუშინ იყო ჩვენს ყველაზე პატარა მაყურებელს ქონიაო დაბადების დღეო და მიულოცოთ. და მიულოცოთ უნდა მე და მელა კუდუნა ვულოცავთ აქედან. ხო მელა კუდუნა, ჩემო მეგობარო. მაგარი კაცი ხარ. ვაჭმევ ახლა ამ კეთილ ადამიანს, კარგად მოვეფერები და მერე გავსქურავ ფერმისკენ თქვენც კარგი დღე. საუკუნის კადრი იქნება. ჩემო ძმაკაცო. უფე ყველაფერს აი იმით ინტერესით უყურებ. კაი, მაშინ მოდიხარ შენც ფერმაზე? ჩამოვალ მაშინ ველიკიდან, თუ შენც ფერმაზე მოდიხარ და ესე ფეხით გავაგრძელოთ ორივე. რომ არ დაიღალო ამ პატარა ფეხო ცუცუნებით. დღეს მელა კუდუნა გვყავს სტუმრად, დღევანდელ ვლოგში ასე გამოდის. და კითხვები გამოუშვით მერე რო ვკითხოთ. სად მიიღო განათლება, სად დაიბადა და ასე შემდეგ, რა გვარია. რა სიტყვი? ხალხმა კითხოს, კითხვები გამოუშვას? აი, წავედით ახლა ჩვენ თორე ისინი ესე დოინჩე მოღრილი დაგვხდებიან ფერმაზე. რატო აგვიანებთ? მოდი ძმაკაცო. ეხლა გაჩვენებთ როგორ გადადის. ოპა, ოპა, ოპა. ყველაზე ათლეტური პიროვნება ახს. მოდი, მოდი ჩემთან. მოდი წავიდით. მოდი ძმაკაცო. თუ გინდა მოუარე იქედან. გინდა შეძლებ? ისე რომ მოუარო? მოდი მაშინ. მოდი. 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 მოდი, მოდი, მოდი. მოდი. მოდი ბიჭო. მოდი კუდუნსიო, ნუ გეშინია ძმაკაცო. ჰოპა. ტარატატუკები გვაქვს. ჰოპა, ჰოპა, ჰოპა. ოპა. ცუქ ცუქ წავედით. იმენა ათლეტი ხარ, შენ ძმობას ბიძავარ რა. წამო. ამასობაში მე და ბატონი მელა კუდუნა მოვედით. წამო. წამო კუდუნსიო. მოდი. მოდი, მობრძანდი. მოდი ბიჭო. მობრძანდი. ახალი ღობე როგორ მოგწონთ ბატონო მელა კუდუნა? ა? წყლის შიში ხო არ გაქვს? მოდი გამოდი აქეთ. გესმის? ჩამოვედით, რაღაც უცნაური ფრინველი იყო. ყველაფერი უცნაურობები აქ ხდება მაზე წყალზე. სხვათა შორის სამნაირი კოდალა ყოფილა ფერმის ყიდვამდე არ ვიცოდი. ყავისფერი, ჩვეულებრივი და მწვანე, რომლებიც აქ ბინადრობენ და კიდევ ბევრი კარგი და ლამაზი რაღაცა ბინადრობს, უბრალოდ მონადირეების გამო არ ვამბობ ხოლმე. არ ქონია წყლის შიში ამ კაცურკაცს. კუდუნსიო, არ გადახტე ბიჭო, არ გადახტე. წავედით ეხლა მივხედოთ ღორებსა და მერე ზაბორებსა სანამ დასხებს. წამოიყოლი 1 2 საათი ტყუილად რომ მოდიხარ. ჰოპ, ჰოპ. დაიცავი ტერიტორია. ბიჭო, ამდენი ხანია მე და შენ მეგობრობ და ერთი ხმა არ ვიცი შენი როგორია, როგორ ყეფ. დაყეფ ერთი ძმურა. შეკვეთით არ ყეფავ ხოლმე? დიდ ვერ ამოხტა პირველ მცდელობაზე. გუდუ, მაგარი კაცი ხარ. მელლა კუდუნციო. ხალხს ეგონება მშიერიაო სამჯერ გვაქვს დღეს საჭმელი ნაჯამი ამ დილას. 11-12 საათია რა დაწყებული, ნახევარი. კაი ძმა კაცო. საქმესაც მივხედოთ, თორე არ გამოვა არაფერი. ძმაკაცების ძმაკაცობა კი არა. გუდუნების ეს არ ვარგა გადმოვდოთ აქეთ. პატარა რომელიცაა ზომაში და არ გვჭირდება გადავდოთ. დარანდარა დირანირა დამილოცე ღმერთო. მოგცემ აქედან დაამაგრებ? კარგი გამოდის, არა? დიახ. მოგცემ ერთს. აიღე, დაამაგრე. რა იყო? ფერი პატარა მეთათული კაცი ხარ. რა გინდა ახლა? მოდი რა, მომიყევი აბა რა ამბავზე ხარ მოსული. ჩუქ ჩუქ ჩუქ. მომიყევი. არ მოგწონს ჩემი ხელები სულ გამომშრალი რომ აქ? არ მოგწონს? ტი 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 ტი. ჩემი ძმაკაცი მელა კუდუნა. მითხარ ყურში მითხარ. ჩუქ ჩუქ ჩუქ. ჩუ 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 ჩუ. კაი ბიჭი ხარ შენ. გადაშარავი ბიჭი ხარ, ნახე რამხელა ათლეტური ფეხები გაქვს, როგორი მეჩხვილი და დაკუნთული. კაი, ახლა გავაგრძელოთ საქმე, კაი? გესმის? ვხედოთ საქმეს. ჯიგარი ხარ. არა უშავს, ამას გავრეცხავ. ჯიგარი ხარ, გამგებიანი ბიჭი ხარ. აგერ ერთი შენ და დამაბნევინია. ერთი მაცოდინა ახლა აი რაზე ფიქრობს. იმ პატარა თავში რა ფიქრები უტრიალებს. კუდუნსიო, რაზე ფიქრობ მეგობარო? ხო? ფიქრნი ტბის პირას? მაგ პატარა თავში რა ფიქრები გიტრიალებს? მაინც ვერ მიხვდა ხალხო მელაგუდუნა, რატო ვალაგებ ამ ჯოხებს ხან იქედან აქეთ და აქედან იქეთ. მოკალი და ვერ ხვდება. რა ქნეს? წეღან დამცინა, უფრო მეტი პატარა ჩოჩობა მაქვს ამოღებული, ვიდრე დიდი და საჭირო. ხო ძმის გულო. რა იყო? დავალაგებ ამას და წავიდეთ მერე. თამაში გინდა? აჰა. თამაში გინდა გუდუნსიო? დიდო დიდო მევიდა მევიდა. მევიდა მევიდა პატარა ათლეტი. თეთო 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 მევიდა. მე შენ უნდა გასწავლო, რომ მითხრა ხოლმე, როცა მოგშივდება ან რაღაცა, როცა რა გინდა იტყვი. იტყვი კაცურად ჯიგრულად. ხო. წამო, კაი გაჭმევ, წამო მეოთხე ჯერ გაჭმევ ამ დილით უკვე, წამო. წამო ჩახტე, ფრთხილად ფეხი არ გაიტკინო მაგაზე. წამო. არ შეჭამო, არ შეჭამო მე მეცი პატივი კაცო. ის პატარაა შენთან შედარებით, კუდუ. არ შეჭამო, კაი? კაი ბიჭი ხარ შენ. მოდი ჩემო. ხო, არ უთხრა იმას არაფერი, კაცო. შენთან შედარებით ის ბევრად პატარაა. ჩემი ხათრით არაფერი არ უთხრა. აი ბიჭო, არ უთხრა არაფერი. დამიცავი, დამიცავი. გესმის? დამიცავი ძმა. გაჩერდი, კაი დამშვიდდი პატარაა ძმა, ი. დამშვიდდი. მშვიდად ძმა. შენთან შედარებით ის ბევრად პატარაა ძმა.. ჩემი ძმა კაცი, კაცური კაცი, კუდუმში. მე მეცი პატივი. მე მას. ამასობაში მე და აგერა მძინარე ბატონმა მთლიანი წინა ნაწილი მოვრჩით, აი იქეთ, აქეთაც გამოვყევით და ცოტა მიგვაკლდა. და გუშინ რაც მოვჭერით, მთლიანად გავიხმარეთ ის საზაბორე მასალა. და ერთი იმდენი გვინდა კიდე. გავაღვიძეთ კაცი აგერ. გვაპატიე მელაგუდუნ. ერთი სიტყვით? მოსაჭრელი გვაქვს ერთი იმდენი და ძალიან ლამაზი გამოვა, როცა დასრულდება აქაურობა. კარები როგორი იყოს იდეები შემომთავაზეთ. დაახლოებით იგივე სტილის უნდა იყოს, მაგრამ განსხვავებული და როგორც ფიქრობთ, იდეები გამიზიარეთ. ძალიან ლამაზი გამოვიდა. ეხა რაღაცა პატარა საქმე მაქვს. მერე ღორებს ვაჭმევ და ცოტა ადრე უნდა წავიდე, იმიტომ რომ ღორების საჭმელი გათავებულა და მაღაზიას უნდა მივუსწრო, სადღაც 5-ისკენ იკეტება თუ 6-ის ნახევარზე. ეს ის დიდი მეგაპოლისია ლანჩხუთი და ამიტომ ყველაფერი ადრე იკეტება ხოლმე. <laughs> დასამშვიდობებელ სიტყვას იტყვი? ა? გესმის? გუდუნსიო. შენ ცოტა ხანში ხელფასაც მომთხოვ პოპულარობისთვის. ერთი სიტყვით. ხელფასი არ უნდა, საჭმელი არ მოაგდება. ერთი სიტყვით, როგორც ხედავთ, წამოვედით. მე და ბატონი მელაკუდუნა. ასეთი დღეები მიყვარს. ყოველგვარი ექსცესების გარეშე პროდუქტიული საქმე გავაკეთეთ, გუშინ მოჭრილი ისინიც გავეხმარეთ სულ ყველა, შედეგიც ნახეთ. ღორის საჭმელსაც მივუსწრებთ და კარგია. პროდუქტიული და ნაყოფიერი დღეები კარგია ჩვენთვისაც და თქვენთვისაც მისურვებია. უღრმესი მადლობა არხის გამოწერისთვის, ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. ყველას მშვიდობიანი საღამო. მოკითხვას გიზღვნით ლანჩხუთიდან. მე და ბატონი მელაკუდუნა. შევხვდებით ხვალინდელ ვლოგში.